ამბროზიო. საერთაშორისო ემის მფლობელ სკანდალურ სერიალში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით 23 საათსა და 30 წუთზე დამალული სიმართლე. BMG წარმოგიდგენთ. ნინო ხარატიშვილს ბრეხტის პრემია გადაეცემა გერმანელი დრამატურგის და ქართველი მწერლის უხილავი პროფესიული კავშირის შესახებ ნარატივით. ვერიეთი უკვე მეორე წელს საქართველოზე როგორც კინოინდუსტრიის ყველაზე ცხელ წერტილზე სტატიას ორშაბათის გადაცემაში განვიხილავთ. კაროლინა ჰერერამ 79 წლის ასაკში საკუთარი ბრენდის კაროლინა ჰერერას შემოქმედებითი ხელმძღვანელის თანამდებობა დატოვა. მიზეზებზე დღევანდელ გადაცემაში ვსაუბრობთ. წავაწყდი ინფორმაციას და როგორც ჰარი პოტერის ერთ-ერთი მკითხველი დავინტერესდი კიდეც Reddit-ზე გამოჩნდა მომხმარებელი, რომელსაც ჰარი პოტერის ქართული გამოცემის შეძენა სურს და თან პირობას დებს, რომ კარგ თანხას გადაიხდის მასში. წიგნებს სხვადასხვა ენაზე თარგმნილს აგროვებს და სულ 6 თარგმანის შეძენა დარჩა. ერთ-ერთი ასეთი ჰარი პოტერის მეშვიდე წიგნის სიკვდილის საჩუქრები გახლავთ. ვეძებ მხოლოდ სქელყდიან გამოცემას წერს კოლექციონერი, ასე რომ ჰარი პოტერის მეშვიდე სქელყდიანი წიგნის მფლობელები განსაკუთრებით აქტიურდებიან დილიდან. ცხადია, სიახლის დაანონსების შემდეგ დღევანდელი გადაცემის სტუმრების ჩამონათვალი გავიგოთ და რამდენიმე წამში საქართველოში განვითარებული მოვლენებით ვაგრძელებთ ქალების ნარატივს. Forbes-ის მორიგი რეიტინგი და მსოფლიოს ძლევამოსილი ქალების ჩამონათვალი საინტერესო სამუშაო კვირის საწყისში. საქართველოს მხარდაჭერა ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის გზაზე, თავდაცვისა და უსაფრთხოების სექტორში დემოკრატიული რეფორმების გატარებაში, ორგანიზაციის მიზნებსა და შედეგებზე შორენა ლორდ-კიფანიძე პოლიტოლოგი, თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში სამოქალაქო საბჭოს წარმომადგენელი ნარატივით ორშაბათს. ასევე ქალების ნარატივის სტუმრების ბლოკში, სასარგებლო პროფესიულ გზაზე და სამომავლო გეგმებზე ქეთევან ხიშტოვანი, პედიატრ-დერმატოლოგთა ასოციაციის პრეზიდენტი ამბის თხრობით. ეს ქალების ნარატივია. ვანძალ აღიძესთან ერთად. აგვისტოს ომის მონაწილე ქალებზე წიგნი გამოიცა, როგორც გამომცემლობა წიგნები ბათუმში განმარტავენ ფოტოწიგნში 2008 წლის აგვისტოს რუსეთ საქართველოს ომის შესახებ ქალების ისტორიებია გადმოცემული. კონკრეტულად კი იმ ქალების, რომლებიც ამ ომის თვითმხილველები და უფრო მეტიც მონაწილეები გახდნენ. ამასთან წიგნის გმირები გვიამბობენ, როგორია ცხოვრება ომიდან 10 წლის შემდეგ. იმ სოფლებში, სადაც ღამღამობით ჯერ კიდევ ისმის როლის ხმა კომპაქტურად გაშენებულ ახალ კოტეჯებზე და ძველ შენობებში. აქვე დავაანონსებ იმასაც, რომ წიგნები ბათუმში ამ ფოტოწიგნს, რომელიც ფოტოგრაფ დინა ოგანოვასა და მწერალ სალომე ბენიძის ერთობლივი წიგნი გახლავთ, თბილისის საერთაშორისო ფესტივალზე წარადგენს, ხოლო წიგნის გამოცემის უფლება უკვე შეიძინა ერთ-ერთმა გერმანულმა გამომცემლობამ. ამასობაში ქართველ მწერალს ნინო ხარატიშვილს ბრეხტის პრემია გადაეცემა და სახტელებენ, ანუ მერვე სიცოცხლე ასე ქვია წიგნს, რომელმაც მწერალს ფულადი ჯილდო 15,000 евро მიაღებინა და გერმანელი დრამატურგის სახელობის ჯილდო მოუტანა. როგორც ჟიურის წევრები განმარტავენ, ხარატიშვილის ნაწარმოებებს ბრეხტის ნაწარმოებთან უხილავი კავშირი აქვს. ამჟამად ნინო ხარატიშვილი ჰამბურგში ცხოვრობს და გერმანიის, შვეიცარიისა და ავსტრიის სხვადასხვა თეატრში მუშაობს. მისი პიესები წარმატებით იდგმება ვენაში, მოსკოვში, ვისბადენში, ბერლინში, ჰამბურგში, თბილისში, ბრუსხალში, ასევე გიოტინგენში და ზაარბრუკენშიც.
წარმატებებს უსურვებთ მას და ცხადია უკვე ცოტა ხანში ქალების ნარატივის სტუდიას ესტუმრება წარმატებული მწერალი. როგორც უკვე გადაცემის საწყისში აღნიშნეთ, Variety უკვე მეორე წერს საქართველოს როგორც კინოინდუსტრიის ყველაზე ცხელ წერტილზე. სტატიაში ნათქვამია, რომ საქართველო, რომელიც აერთიანებს კავკასიის მთებსა და შავ ზღვას, გასულ წელს კინოსამყაროს თავი მიმზიდველი და საინტერესო ადგილებით დაამახსოვრა. Variety სტატიაში აღნიშნულია, რომ ქვეყანა ერთდროულად აერთიანებს როგორც თანამედროვე ნაგებობებს, ასევე არ კარგავს ძველ ისტორიულ ძეგლებს, რაც მათი აზრით კინოინდუსტრიაში მომუშავე ადამიანებისთვის ძალიან საინტერესოა. გამოცდილება იქნებოდა აქვე საინტერესო და ჟურნალისტი დაინტერესდა თურქი რეჟისორის თოლგა ორნეკის გამოცდილებითაც, რომელიც საქართველოში სერიალს იღებს. სტატიაში აღნიშნულია ისიც, რომ საქართველო იყო პირველი ქვეყანა, რომელმაც შავი ზღვის რეგიონის მასშტაბით შეიმუშავა წამახალისებელი პროგრამები კონკრეტული ინდუსტრიების განვითარების და სახელმწიფოს მხრიდან სხვადასხვა სფეროების ხელშეწყობისთვის. შესაბამისად, საქართველოში გადაღებების წარმოება სასიამოვნოსთან ერთად მომგებიანი პროცესიც გახდა და საერთაშორისო პროდიუსერებს საშუალება მიეცათ პროგრამის გადაიღეს საქართველოში ფარგლებში წამახალისებელი ეგრეთ წოდებული cash rebate მექანიზმის დახმარებით აინაზღაურონ გადაღებებზე გაწეული ხარჯების 20% ჩვენ არაერთგზის გაგვიხილავს ეს, ხოლო ეგრეთ წოდებული კულტურული ტესტის გავლის შემთხვევაში კი დამატებით 5% დაიბრუნონ უკან, რაც მაგალითისთვის ადგილობრივი მსახიობების წამყვან როლებზე დამტკიცებას, ასევე ქართული ღირსშესანიშნაობების წარმოჩენას და სხვა კულტურულ შტრიხებზე ყურადღების გამახვილებას მოიაზრებს. ცხადია, კიდევ არაერთგზის დაუთმობთ ამ თემას გადაცემას ქალების ნარატივი და არა მხოლოდ სხვა პროექტებს. ცხადია, ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში ამასობაში ამხანაგობამ ქართული კენკრა მარნეულის რაიონის სოფელ ახლო მაჰმუდლუში ჟოლოს და მაყულის ბაღი 7 ჰექტარზე გააშენა. ქართული კენკრა პროგრამაში დანერგი მომავალი 2017 წელს ჩაერთო და ბაღის გაშენებისა და სარწყავი სისტემების მოწყობისთვის 53305 ლარის ოდენობის სახელმწიფო დაფინანსება მიიღო. აქედან 35805 ლარი ნერგებისთვის, ხოლო 17500 ლარი წვეთოვანი სისტემებისთვის. ამხანაგობა სამი ქალბატონის სტარტაპი გახლავთ, რომლებმაც გადაწყვიტეს საქმიანობა სოფლის მეურნეობის მიმართულებით დაეწყოთ და კენკრის ბაღი გააშენეს. ამხანაგობა გეგმავს სამომავლოდ გაშენებული ბაღის ტერიტორიაზე ბიომეურნეობის სტანდარტის აღებას, სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს პროგრამის დანერგი მომავალი მენეჯერმა ლევან დოლიძემ ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად ქართულ კენკრას ჟოლოსა და მაყულის ბაღი დაათვალიერა. პროექტის დანერგი მომავალი ფარგლებში საქართველოს მასშტაბით ხეხილის ახალი ბაღები 4293 ჰექტარზეა გაშენებული, სახელმწიფო დაფინანსების მოცულობა 22,271,868 ლარს შეადგენს. აქედან ქვემო ქართლის რეგიონში ხეხილის ბაღები 672 ჰექტარ მიწის ფართობზე გაშენდა. ქვეყნის განვითარებისთვის მნიშვნელოვანი საკითხების განხილვით რამდენიმე წამში გიბრუნდებით მიმდინარე საინტერესო მოვლენებთან ერთად დაგვალოდეთ. მისი კარიერა 70 წელს ითვლის. ცნობილია ფილმებით მეფე და მე და ვესტსაიდური ამბავი. რიტა მორენო, პირველი ლათინოამერიკელი მსახიობი, რომელმაც მოიპოვა ემი, გრემი და ოსკარი. მორენო იმ 23 ადამიანის სიაშია, რომლებსაც Triple Crown of Acting-ის წოდება აქვთ. მას ასევე 2004 წელს პრეზიდენტ ჯორჯ ბუშმა პატივისცემის ნიშნად ამერიკის უმაღლესი თავისუფლების ორდენი გადასცა. მორენო 1921 წლის 11 დეკემბერს დოლორეს ალვერიოში, ფერმერების ოჯახში დაიბადა. 17 წლის ასაკში კი უმცროს ძმასთან განშორება მოუწია და დედასთან ერთად ნიუ-იორკში დასახლდა. მოგვიანებით რიტა ედვარდ მორენოს მეუღლე გახდა. 1950 წელს 14 წლის ასაკში პირველად მიიღო ეპიზოდური როლი ფილმში ნიუ-ორლეანის სადღეგრძელო და სიმღერა წვიმაში. 1954 წელს გამოჩნდა ჟურნალ Life Magazine-ის ყდაზე. The Richest-ის მონაცემებით მისი ამჟამინდელი კაპიტალი 25 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენს. არაჩვეულებრივი სტუმარი ყავს ქალების ნარატივში, რომელთანაც მემზადებით უკვე საინტერესო დიალოგისთვის. 2005 წელს შექმნილი ორგანიზაცია და მისი მიზნები, დემოკრატიული სვლები და საზოგადოების ჩართულობა მნიშვნელოვან საკითხებში. საქართველოს მხარდაჭერა ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის გზაზე და შრომის შედეგები პოლიტოლოგი, თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში სამოქალაქო საბჭოს წარმომადგენელი შორენა ლორდ-კიფანიძე ნარატივით ორშაბათის გადაცემაში. მოგესალმებით შორენა. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და სტუდიის გალამაზებისთვის. აქვე ესეც აუცილებლად უნდა აღნიშნო. მნიშვნელოვან საკითხებზე უნდა ვისაუბროთ. ძალიან საინტერესო ორგანიზაცია, რომელიც უკვე აღნიშნე 2005 წელს შეიქმნა. რას ემსახურება? რა არის საბჭოს მუშაობის მთავარი ამოცანები?
თქვენ უკვე აღნიშნეთ, ეს არის დემოკრატიული პროცესების, დემოკრატიული რეფორმების მხარდაჭერა და განსაკუთრებით თავდაცვის და უსაფრთხოების სექტორში, ასევე ნატოსში, ევროკავშირში ინტეგრაციის მხარდაჭერა, ხელშეწყობა და ჩვენი საქმიანობა საკმაოდ ფართო სპექტრს მოიცავს. ნამდვილად აქტივობების კვლევა, ეს არის შესაძლებლობების უნარების, ასე გაზრდა, შესაბამისი სამთავრობო თუ არასამთავრობო, ასე ვთქვათ, ორგანიზაციების წარმომადგენლებისთვის საზოგადოების ჩართულობა და საზოგადოების ჩართულობა. აი გრძელი, ცოტა გრძელი სათაური აქვს ხო ჩვენს ორგანიზაციას. ჩვენ როდესაც ვაფუძნებდით ამ ორგანიზაციას, ყველა მისი წევრი ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი რაღაც ისტორიის მქონე ადამიანია, რომლებიც 90-იანი წლებიდან მუშაობენ დემოკრატიული რეფორმების მხარდაჭერის კვლევების სფეროში. და აი თავარი ჩვენ ვფიქრობთ, რომ თავდაცვის და უსაფრთხოების სექტორის დემოკრატიული ტრანსფორმაციის გარეშე შეუძლებელია ქვეყნის დემოკრატიზაცია. ეს არის ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საყრდენი, რომელიც პრინციპში საბჭოთა პერიოდიდან დაწყებული საკმაოდ ტაბუირებული იყო, ხო, თავდაცვა, უსაფრთხოება ისეთი მძიმე თემებია, რომელსაც ნამდვილად სჭირდება შეხება, ჰუმანიზება და დემოკრატიული რეფორმები როგორც შიგნით და გაზრდა ინდივიდუალური მისი წევრების, ასევე საზოგადოების მხრიდან დემოკრატიული კონტროლი და ჩვენ ბევრი წელია უკვე პირველი სახელმძღვანელოები ვთარგმნეთ აი ამ სფეროში, მაგათ 2003-ში პარლამენტარებისთვის გამოვეცით სამაგიდო წიგნი საპარლამენტო ზედამხედველობა თავდაცვის და უსაფრთხოების სექტორზე და არაერთი სხვა. ასე რომ აი ეს არის ის, რასაც ჩვენ ვხდნობით და რაც მიგვაჩნია, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი და კიდე ერთი მნიშვნელოვანი, რომ სამი დამფუძნებელი ქალი ვართ და ამითაც ვამაყობთ, რომ ქალები ამ სფეროში ძალიან ცოტანი არიან და ვფიქრობთ, რომ აი ეს პერსპექტივა, ეს გენდერული სამართლიანობის თანასწორობის, ასე რომ ვთქვათ, მიმართულება ასევე ძალიან უმნიშვნელოვანია ამ ზოგადად ამ დემოკრატიული პროცესის მხარდაჭერის, წახალისების განვითარების. თქვენ გენდერულ საკითხებზე არა მხოლოდ ამ მიმართულებით მუშაობთ, ძალიან ბევრი აქტივობა გაქვთ, რომელზეც ჩვენ მომდევნო გადაცემებში აუცილებლად ვისაუბრებთ. დღეს უბრალოდ ვერ მოვასწრებთ ამისთვის დროის დათმობას, მაგრამ ძალიან საინტერესო პროექტია, რომელიც მე ეთერს გარეთ მოვისმინე და დავაანონსებ აქვე, სიურპრიზად დავტოვებ ჩვენი მაყურებლისთვის. თავად როგორ დაუკავშირდით საბჭოს საქმიანობას? ეს არის საინტერესო, როგორ მიხვედით აქამდე და რა იყო თქვენი პირველადი პროფესიული არჩევანი? მე საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი ვარ დოქტორანტი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის და ასევე ბევრი წელია უკვე ლექციებს ვკითხულობ, ანუ ეს ჩემი სფეროა. დავიწყე საგარეო პოლიტიკის კვლევის და ანალიზის ცენტრით, საგარეო საქმეთა სამინისტროში მუშაობდი. შემდეგ უკვე პარლამენტში თავდაცვის და უსაფრთხოების კომიტეტში ვიყავი მრჩეველი თავმჯდომარის კომიტეტის. ასე რომ თუმცა უკვე ბოლო 15 წელია ფაქტიურად უწყვეტად სამოქალაქო სექტორში ვარ და ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად ამ ცხოვრების ამ ეტაპზე ნამდვილად ეს არის ჩემი ადგილი, საიდანაც თქვათ შემილია ჩემი სიტყვა ვთქვა და რაღაცა გავაკეთო ისეთი, რაც ისევ და ისევ ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების ინფორმირებულობა, ჩართულობა და დემოკრატიული სამოქალაქო კონტროლი იმ პროცესებზე, რაც ქვეყანაში ხდება. სტუდენტებთან ურთიერთობისას როგორ იკვეთება ეს? მე ვიცი, რომ განსაკუთრებით საინტერესო იქნება თქვენთვის სტუდენტებთან ურთიერთობა. ძალიან საინტერესო ახალი თაობა, რაღაცა განათლებას, ცოდნას მოწყურებული, აი ეს ღირებულებებით უკვე, ხო, დასავლური, უნივერსალური ღირებულებებით და მე ძალიან მახარებს და იმედს მაძლევს ბუნებრივია ეს, რომ ჩვენი ახალი თაობა ძალიან მიზანსწრაფული და ორიენტირებული არიან განვითარებაზე, ზრდაზე. რასაკვირველია, ეს ესე რო არ იყოს შეუძლებელია სხვანაირად. ლექტორის თვალი დანახული კიდევ უფრო სხვა არის და ამიტომ აუცილებლად უნდა გავაჟღეროთ ჩვენთან გადაცემაში. შორნა, არაჩვეულებრივად გამოიყურებით სატელევიზიო სივრცეში, ძალიან ხშირად გიხილავთ ამიერიდან კვლავ, ძალიან გაახარებს და დარწმუნებული ვარ, ძალიან გაახარებს ჩვენს მაყურებელს ეს ინფორმაცია. საქმე დილაში გიხილავთ ახალი რუბრიკით. რას ეხება თქვენი რუბრიკა დავაანონსოთ მაყურებლისთვის? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თქვენს ჯგუფს, ბიზნეს მედია ჯგუფს, რომ ეს ჩვენს მხრიდან ეს გამოთქმული თანამშრომლობა ესე მიიღო. ერთ-ერთი ჩვენი პროგრამა, ჩვენი ორგანიზაციის ეს არის ორმაგი დანიშნულების პროდუქციის ექსპორტის კონტროლის, ანუ სტრატეგიული პროდუქციის ექსპორტის კონტროლის საკითხების შესახებ საზოგადოების ინფორმირებულობა კვლავაც. და სწორედ აი ამ კუთხით ჩვენ მომავალი
ოთხშაბათიდან ვიწყებთ ბიზნესის ერთის მხრივ და სამთავრობო შესაბამისი უწყებების მონაწილეობით რაღაცა რუბრიკას, ციკლს გადაცემების, სადაც ჩვენ ვისაუბრებთ ამ საკითხზე და მის მნიშვნელობაზე და მოდით ახლა განვუმარტოთ ცოტა მაყურებელს რას გულისხმობთ. ეს არის ძალიან საინტერესო სფერო, რომელიც ერთის მხრივ დაკავშირებულია უსაფრთხოებასთან და მეორეს მხრივ დაკავშირებულია ეკონომიკის, ბიზნესის განვითარებასთან, სავაჭრო ურთიერთობების განვითარებასთან, წარმოებასთან. ხა როგორ არის ეს ყველაფერი ერთმანეთთან დაკავშირებული? რას ნიშნავს ორმაგი დანიშნულების პროდუქცია? ეს არის პროდუქცია, რომლის გამოყენებაც ერთად შეიძლება როგორც სამოქალაქო მიზნებისთვის, ასევე მასობრივი განადგურების იარაღის დასამზადებლად, საწარმოებლად. გესმით, ანუ ეს არის ისეთი პროდუქცია, მასალები, ტექნოლოგიები, გადამზიდი საშუალებები, მოწყობილობები, რომლებიც შეიძლება გამოყენებული იქნეს მასობრივი განადგურების იარაღის დასამზადებლად, თუმცა აი ამ მასალების გარეშე დღევანდელი თანამედროვე ცხოვრება ასევე წარმოუდგენელია. მათი გამოყენება ხდება მედიცინაში, აი ბირთვული და რადიაციული მედიცინა ხსმენიათ, არა, ეს არის მნიშვნელოვანი სადიაგნოსტიკო ნივთიერებები და მასალებია, ასევე წარმოუდგენელია ქიმიის, ბევრი საწარმო დარგის განვითარება ამის გარეშე. ასე რომ გესმით, ეს განსაკუთრებული კონტროლია საჭირო აი ამ პროდუქციაზე. რატომ? იმიტომ რომ თუ უკონტროლობის პირობებში ის ხელში აღმოჩნდება მაგალითად ტერორისტების, აი ესეთი რა თქმა უნდა, მაშინ ეს ძალიან სერიოზულ საფრთხეს უქმნის, ასე რომ ვთქვათ, ადამიანების უსაფრთხოებას, მათ დაცულობას, ჯანმრთელობას და ასე შემდეგ. და ეს წუხილი საერთაშორისო საზოგადოებას დიდი ხანია გაუჩნდა, მაგრამ აი 2000-იანების დასაწყისიდან აი მასობრივი ტერორისტული ორგანიზაციის გაჩენამ 11 სექტემბერმა კიდევ უფრო მეტად შეკრას აი უსაფრთხოების სფეროში საერთაშორისო საზოგადოება, რომ საჭიროა მეტი ყურადღების გამახვილება ამ საკითხებზე. არსებობს გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუცია 1540, რომელიც პირდაპირ მის წევრ ქვეყნებს მოუწოდებს, რომ თავიანთი შიდა კანონმდებლობა, ინსტიტუციური მოწყობა ამ სფეროში, კონტროლის მექანიზმები, ნორმების სრულ შესაბამისობაში უნდა იყოს საერთაშორისო აღიარებულ ნორმებთან. საქართველოში თუ ექცეოდა ამის ყურადღება აქამდე. იცით რა, ჩვენი გარკვეულწილად არსებობდა ეს კონტროლის მექანიზმები, მაგრამ ჩვენი დასავლელი პარტნიორების დახმარებით, ამერიკელების პირველ რიგში, ევროკავშირის დახმარებით, რამდენიმე წელი მიმდინარეობდა მუშაობა ჩვენი კანონმდებლობის დახვეწაზე, პრინციპში ახალი კანონმდებლობის შექმნაზე და შემდეგ აი ამ კანონმდებლობის ინსტიტუციურ მხარდაჭერაზე. ეხლა რას ნიშნავს ეს ყველაფერი? 2014 წლის 1 ოქტომბრიდან ახალი კანონი გვაქვს. აი ამ სფეროში ძალიან მნიშვნელოვანია ლიცენზირების და ნებართვების სისტემა. ანუ ესეთი პროდუქციას ვერ შემოიტან და ვერ გაიტან შესაბამისი სახელმწიფო უწყებების კონტროლის გარეშე. ანუ რას ნიშნავს ეს? და ასევე მთავარი დოკუმენტის გარეშე, როდესაც ვინც ვაჭრობს ამ პროდუქციით, შეაქვს, გამოაქვს, აწარმოებს, მას უნდა ქონდეს სერტიფიკატი, სად მიდის და რა დანიშნულებით მიდის ეს პროდუქცია. ეს სავალდებულო უნდა იყოს, ეს არის აბსოლუტურად სავალდებულო. ეს არის, ანუ მთავარი ვის ხელში არ უნდა მოხდეს, არ უნდა მოხდეს ისეთი არასაიმედო ქვეყნების და ეს კიდე რბილი სიტყვა, როგორიც არის თქვა ჩრდილოეთ კორეა, ირანი მათ შორის, რომელიც ბევრი წელი სანქცირებული იყო, თუმცა ეხლა რაღაც შეიძლება პროცესი ნელ-ნელა იცვლება. არ უნდა მოხდეს ტერორისტების ხელში, მით უმეტეს ჩვენი რეგიონი, ვამბობთ, რომ კორიდორია, ეს არის ისეთივეა სავაჭრო, ლეგალური ვაჭრობისთვის, როგორც ეს შეიძლება იყოს არალეგალური გადაზიდვებისთვის. ეხლა აი ასე რომ ეს საკითხები და ბიზნესი, ზოგჯერ შეიძლება ბიზნეს ეზარება ან ეს ედმეტი ბიუროკრატია თვლის, მაგრამ დასავლეთში, აი ამერიკაში, ევროპაში ეს მიიჩნევა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მთლიანად იყო შესაბამისობაში, როგორც საერთაშორისო სტანდარტებთან, ასევე შიდა რეგულაციებთან. ბიზნესმენებთან კონსულტაციები გქონდათ? გასაკვირველი, ანუ აი ახალი შესაძლებლობა, რაც ჩვენ გაგვიჩინა ამ პროგრამამ, ეს არის, რომ გავეცანით ამ სფეროს, ბიზნესის სფეროს, იმიტომ რომ მათგან მნიშვნელოვანია მოვისმინოთ, რას ფიქრობენ ამ. და როგორია მათი დამოკიდებულება? ძალიან კარგია, მით უმეტეს, რომ ამ სფეროშიც არის მნიშვნელოვანი ბიზნესსა და მთავრობას შორის ძალიან აქტიური თანამშრომლობა. ანუ აი ამ თანამშრომლობის გარეშე შეუძლებელია ესეთი ეფექტური კონტროლი და ასევე მთავრობა ეხმარება ბიზნესს და ბიზნესი თავის მოვალეობებს
მისიოებს ასრულებს. ეხლა როგორია ეს სისტემა ჩვენ გვექნება გადაცემაში, შემდეგ ძალიან საინტერესო რუბრიკაში საუბარი, დიახ, და აი პირველ გადაცემაში 4 შაბათს სწორედ საბაჟო დეპარტამენტის წარმომადგენელი იქნება მეგიყურებთ დიდი სიამოვნებით და ყურადღებით. აი რამდენიმე ელემენტისგან შედგება ეს სისტემა და ჩვენ რაღაცნაირად ვცდილობთ რომ ყველა ამ ელემენტს შევეხოთ, ხო? ვუყურებთ კანონმდებლობას, ინსტიტუციურ მოწყობას, რამდენად შესაბამისობაში ეს საერთაშორისო ნორმებთან და აქ პრინციპში ყველაფერი კარგად გვაქვს, ასე რომ ვთქვათ. თუმცა რა თქმა უნდა, ყოველთვის არის რაღაცა, რაც შეიძლება იმუშაო და გამოასწრო. ამიტომ აი ესე ვამბობთ, რომ მნიშვნელოვანია მუდმივი განახლების ამ კანონმდებლობის ინსტიტუციური მოწყობის განახლების შესაძლებლობა. საკანონმდებლო ჩარჩოს დარღვევის შემთხვევაში რა ხდება შორე? ნუ სხვადასხვა ჯარიმები და არა მარტო შეიძლება გამოძიება აქ ერთვება უკვე სხვადასხვა უწყებები, პოლიცია ერთვება შეიძლება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, იმიტომ თუ თქვენ იმიტომ რომ აქ კონტრაბანდა ბირთვული და რადიაციული ან ქიმიური, ბიოლოგიური მასალების არის თალკე მიმართულება და დასჯადი, ასე რომ ვთქვათ, და სერიოზული დანაშაული, როგორც საერთაშორისო თვალსაზრისით, ისევე ეროვნულ სისხლის სამართლის კანონმდებლობაში. შესაბამისი უწყებები სპეციალიზებულად მუშაობენ ამ სფეროზე, აი თუ გახსოვთ, ყველა გამოვლენა უკანონო გადაზიდვების ბირთვული და რადიაციული მასალების აქ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურია ჩართული, იმიტომ რომ ის მანდატში პირდაპირ არის განსაზღვრული ამ მიმართულებით მუშაობა. ასე რომ ესე კი იმდენად ფართო სფერო, ანუ ჩართულია საგარეო, რომელიც საგარეო საქმეთა სამინისტრო, რომელიც არის საერთაშორისო ურთიერთობებში ჩართული სააგენტო. ამერიკის საელჩო აქტიურად პრინციპში ჩვენი პროგრამაც მხარდაჭერილია საელჩოს მხრიდან, ასევე სახელმწიფო დეპარტამენტის, ენერგეტიკის დეპარტამენტის და არგონის ნაციონალური ლაბორატორიის მხრიდან, იმიტომ რომ ამერიკის საელჩოებს 2004-5 წლებიდან მთელ მსოფლიოში აქვს სპეციალური პროგრამა, ეს არის ექსპორტის კონტროლის და საზღვრის უსაფრთხოების პროგრამა. ესეც დაკავშირებულია იმასთან, რომ პარტნიორი ქვეყნები გააძლიერონ, რომ უსაფრთხო საზღვარი გქონდეთ და აი ეს ორმაგი დანიშნულების სამხედრო პროდუქციის უსაფრთხო ვაჭრობის შესაძლებლობა არსებობდეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ხაზია. ძალიან მნიშვნელოვანია, აფინანსებენ ძალიან ბევრ მნიშვნელოვან საქმეს პირდაპირ მთავრობას, მათ შორის ჩვენი სასაზღვრო დეპარტამენტი, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური მუდმივ კომუნიკაციაში არიან ამ საკითხებთან დაკავშირებით საელჩოსთან და მე მიხარია რომ მომავალ გადაცემაში ჩვენ გვეყოლება ამ ოფისის წარმომადგენელი ამერიკის საელჩოდან, რომელიც უფრო დაწვრილებით ილაპარაკებს მათ საქმიანობას. მე ვიქნები თქვენი რუბრიკის ერთგული მაყურებელი ნამდვილად, არა ერთხის გახდებით ქალების ნარატივის სტუმარიც, არა მხოლოდ ამ თემაზე. ორმაგი დანიშნულების პროდუქციის უსაფრთხო შენახვა, იმპორტირება, თუნდაც ექსპორტირება, გადაზიდვა, ყველაფერი მნიშვნელოვანი. ჩვენ ვაწარმოებთ სხვათა შორის, აი აზოტი არის ერთ-ერთი კომპანია, რომელიც აწარმოებს ნატრიუმის ციანიდს. დიახ, და ეს არის ბევრ ქვეყანაში გაგვაქვს და ერთ-ერთი ორმაგი დანიშნულების პროდუქცია. ნუ სამხედრო პროდუქციაც ბუნებრივია. დელტა, ასევე თბილავი ამშენი, რომელიც საავიაციო მიმართულებით მუშაობს. ასევე საინტერესოა გადამზიდავი კომპანიები, ლოჯისტიკური კომპანიები, რომლებიც უშუალოდ თქვათ ამ ტიპის პროდუქციაზე არიან პასუხისმგებელი, სამეცნიერო ცენტრები, სამედიცინო ცენტრები, კვლევითი ცენტრები. ასე რომ ჩართულობა მაღალია და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხების განხილვა კვირაში ერთხელ. დავანებოთ, როდის იქნება თქვენი რუბრიკა 10 საათისთვის. საქმიან დილაში აუცილებლად ვუცქერთ ჟურნალ ორთქიფანიძეს, არაჩვეულებრივ რესპონდენტს, რომელიც გახდება ჩვენი სტუმარი არა ეს გზის, არა მხოლოდ წამყვანის ამპლუაში, არამედ სტუმარი ქალების ნარატივში. კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო გენდერულ საკითხებთან მიმართებაში ჟურნალს. ძალიან ბევრი საინტერესო ღონისძიება აქვს გაკეთებული, მათ შორის რეგიონებზე გათვლით, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ამაზე უკვე ოდნავ მოგვიანებით. სხვა გადაცემაში დავიტოვებ პირობას, რომ ვისაუბრებ. ჟურნალ ორთქიფანიძე, პოლიტოლოგი, თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში სამოქალაქო საბჭოს წარმომადგენელი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. ველით მას უკვე 4 შაბათს საქმიან დილაში მეტად საინტერესო რუბრიკაში, რომლის ერთგული მაყურებელი ნამდვილად გავხდები მე პირადად, მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგვალოდეთ. Android-ის უახლესი სისტემა.
13 მეგაპიქსელიანი კამერა, თითის სენსორული ანაბეჭდი. შეიძინე Nokia 5 ონლაინ მაღაზიაში გულეთიანი წერტილი G. მხოლოდ 555 ლარად. Golf კლუბის წევრებისთვის გრანდიოზული 10 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება დაიწყო. ფასდაკლება მოქმედებს GeForce Super-ზე, GeForce Premium-ზე და GeForce Eurodizal-ზე, ხოლო სხვა ნებისმიერ პროდუქტზე კი 6 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება ვრცელდება. თუ ჯერ არ ხართ Golf კლუბის წევრი, ბარათის ასაღებად ესტუმრეთ Golf Store-ის ნებისმიერ მაღაზიას ან შეუკვეთეთ ონლაინ. Golf კლუბი. ისარგებლეთ ფასდაკლებით და დააგროვეთ ქულები. გახსენით 1 წლიანი ანაბარი ლარში და მიიღეთ გაზრდილი საპროცენტო განაკვეთი და საჩუქრები VTB ბანკისგან. რაც უფრო დიდია თანხა დეპოზიტზე, მით მეტი საჩუქარი გელით. სასაუბრო დრო მობილურზე 1 წლის განმავლობაში. პირადი ბანკირის მომსახურება და რაც მთავარია, ბილეთები UEFA-ს ჩემპიონთა ლიგაზე ან მსოფლიო ჩემპიონატზე ფეხბურთში. VTB ბანკის ვადიანი ანაბარი ლარში. სანდო და ხელსაყრელი არჩევანი. ჩვენი მისია ვიზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. ოთარ ჩხეიძის 14, ტელეფონი 218-04-15. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლექველის ჰოსპიტალი. აბა ბავშვებო, რომელიც ზღაპარი გინდათ, რომ მოგიყვეთ ნაცარქექია გინდათ თუ კომბლე? ტკბილი ზღაპარი გინდა. წითელ ქუდა? ყველაზე ტკბილი ზღაპარი გინდა. სანდომი 100%-ით ქართული პროდუქტი. ზოგიერთი ადმინისტრაციული სამართალდარღვევისათვის შესაძლებელია თქვენ დაგაპატიმრონ 15 დღით. პატიმრობა შესაძლებელია ისე შეგიფარდონ, რომ ვერ ისარგებლოთ მნიშვნელოვანი უფლებებით. არ მოგეცეთ საკმარისი დრო თქვენი უფლებების დასაცავად და მტკიცებულებების წარსადგენად. მხოლოდ პოლიციელთა ჩვენებები გამოიყენონ თქვენს წინააღმდეგ. ვერ ისარგებლოთ დაცვის უფლები. მოსამართლემ შესაძლოა ისე მიგეჩნიოთ სამართალდამორღვევად, რომ არ იხელმძღვანელოს გონივრულ ეჭვს მიღმა სტანდარტი. შევცვალოთ კოდექსი, რომელიც ჩვენს უფლებებს არღვევს. ემოცია, რომელიც პირველივე წუთიდან გეუფლება. ადგილი, რომელიც განსაკუთრებით ხიბლავს. ბათუმში, ქალაქის პრესტიჟულ უბანში, გმირთა ხეივანში, მოცეკვავე შადრევნებთან, გამორჩეული არქიტექტურით, მრავალფუნქციური კომპლექსი, ახალი ტალღა შენდება. აპარტამენტები რეკრეაციულ ზოლში, პარკინგით, სათამაშო მოედნებით და აუზით. აქვეა სასტუმრო, კაზინო, ჰიპერმარკეტი, გასართობი და გამაჯანსაღებელი ცენტრები. შეარჩიე შენი აპარტამენტი და იცხოვრე ახლებურად. აქცია ბრიკორამაში ხელსაბანი 38 ლარი, კედლის კერამიკული ფილა 11.90, ბრიკორამა გარანტირებულად დაბალი ფასები. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ Mandarin Garden ბათუმი ზღვიდან 800 მეტრში ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო, მოქმედებს უპროცენტოში და 24 თვიანი განმარტება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558-99-08. მისამართი ბათუმი გამსახურდიას 28-30. აქცია ნოვაში ფერადი პროფნასტილი კვადრატული მეტრი 9 ლარი და 50 თეთრიდან. თუნუქის პროფნასტილი 8 ლარიდან. ნოვა იყიდე პირველისგან. თავისუფალი მომავლის იდეით დაიწყო. ფრთები დიდი სულისკვეთებითა და შრომით შეესხა და დაარსდა პირველი ქართული უნივერსიტეტი. 100 წლის განმავლობაში ჩვენ ვისწავლეთ, გავუზიარეთ, აღმოვაჩინეთ, შევქმნით. ჩვენ ვიბრძოდით თავისუფლებისთვის
და ვიცავდით ეროვნულობას. და ახლაც აქ ვართ. უფრო ძლიერი, უფრო შემოქმედებით, უფრო ჭკვიანი, უფრო თავისუფალი. ჩვენი სტუდენტები ვართ. თაობათა უსასრულო ცვლა უდიდეს გამოცდილებას გვიგროვებს და გვიბიძგებს სიახლეებისკენ. ჩვენ 100 წლის ახალგაზრდები ვართ და უქმნით თაობებს 1918 წლიდან. აქსისი გთავაზობთ გადახდის ყველაზე ხელსაყრელ პირობას 20-80. გადაიხადეთ 20% დღეს და 80% ბინის შიდა სარემონტო სამუშაოების დაწყებისას. ამ პირობით შეძლებთ მხოლოდ თქვენი მცირედი დანაზოგით შეიძინოთ ბინა აქსისში. შვიდად დაგეგმოთ თქვენი უძრავი ქონების გაყიდვა ახლის დასრულებამდე და გაიუმჯობესოთ საცხოვრებელი პირობები. მიმდინარე პროექტები იხილეთ ვებგვერდზე აქსის წერტილით. დროს ფულის დასაზოგად ხარისხის დათმობა ვიწევდა. მაგრამ ჩემი ბრძოლი ფიქრობს, რომ დაზოგვა ხარისხიანი სარესკის საშუალებებითაც შესაძლებელია. იმიტომ რომ არიელს ვიყენებ. ის მაღალი ხარისხისაც არის და მომგებიანიც. არიელი დაუჯერებლად აშორებს ლაქებს ცივ წყალშიც კი. გარდა ამისა, ცივი წყლით რეცხვა ელექტროენერგიის დაზოგვაშიც დაგეხმარებათ. ხარისხი მომგებიანია არიელთან ერთად. საქართველოს რჩეული ბრენდი. რეკლამის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით. კაროლინა ჰერერამ 79 წლის ასაკში საკუთარი ბრენდის კაროლინა ჰერერას შემოქმედებითი ხელმძღვანელის თანამდებობა დატოვა. დიზაინერმა კაროლინა ჰერერა ნიუ-იორკში 1980 წელს დააარსა და მას შემდეგ მისი შემოქმედებითი ხელმძღვანელიც გახდა. ვიცით კარგად 2004 წელს. კაროლინა ჰერერა გახდა წლის ქალის ტანსაცმლის დიზაინერი, 2008 წელს კი მან ჯეფრი ბინის სახელობის ჯილდო აიღო ცხოვრებისეული მიღწევებისთვის. იმის მიუხედავად, რომ ქალები საჯარო სექტორში სამუშაო ადგილების დაახლოებით ნახევარს ფლობენ, მაინც ნაკლებს გამოიმუშავებენ ვიდრე კაცები. სტატისტიკის მიხედვით სამთავრობო სექტორში მომუშავე ადამიანების 73%-ის ანაზღაურება დაახლოებით $100,000 გახლავთ, თუმცა მათგან უმეტესობა კაცია. ანაზღაურებაში უთანასწორობა ძირითადად ისეთ დარგებში გამოვლინდა, როგორებიცაა სასამართლო, ინჟინერია და ტექნოლოგიები. ამ სფეროებში ძირითადად მამაკაცები დომინირებენ. სტატისტიკა ასევე აჩვენებს იმას, რომ სწორედ ეს პროფესიები სამუშაო ადგილებზე ყველაზე მაღალი ანაზღაურებით გამოირჩევიან. მეცნიერ ქალთა და გოგონათა საერთაშორისო დღე აღინიშნა გუშინ, რომელიც 2011 წლიდან გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გადაწყვეტილებით აღინიშნება. გაეროს განცხადებით, მეცნიერ ქალთა საერთაშორისო დღის აღნიშვნის მიზანი მეცნიერებასა და განათლებაში ქალების თანასწორ უფლებიანობის ხელშეწყობა, მეცნიერებაში სქესთა შორის განსხვავების აღმოფხვრა. გაეროში მიაჩნიათ, რომ მეცნიერება ახალგაზრდა ქალებისთვის უფრო მეტად ხელმისაწვდომი უნდა გახდეს. პირველ ქალმეცნიერად ძველ ეგვიპტელი მერით მთათი, ექიმი და მედიცინის დარგში ერთ-ერთი პიონერი მიიჩნევა და ჩვენ არაერთხის გაგვიხილავს სწორედ მისი სამოღვაწეო წლებიც. საუდის არაბეთის ქალებს აბაიას, იგივე გრძელი თავისუფალი კაბების ტარება არ ევალებათ. ამის შესახებ უმაღლესმა რელიგიურმა სასულიერო პირმა შეიხ აბდულა ალ-მუთლაკმა განაცხადა. ალ-მუთლაკის თქმით, ქალებს მოგრძალებლად უნდა ეცვათ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ აბაია აუცილებელია. ამჟამად საუდის არაბეთში მაცხოვრებელი ქალების ჩაცმულობას კანონი არ არეგულირებს. საინტერესოა ისიც, რომ 13 იანვარს საუდის არაბეთში ქალები ფეხბურთის მატჩს პირველად დაესწრნენ. არ გამოგჩენია ცხადია ეს თემაც ქალების ნარატივში. ასევე გასული წლის 26 სექტემბერს საუდის არაბეთის მეფე სალმანმა განაცხადა, რომ 2018 წლის ივნისიდან ქალები მართვის მოწმობების მიღებას და ავტომანქანების კანონიერად მართვასაც შეძლებენ. საუდის არაბეთი ერთადერთი ქვეყანა ამ მსოფლიოში, სადაც ქალებს მანქანის ტარება ოფიციალურად ეკრძალება, ესეც არაერთხელ გაგვიხილავს ჩვენს გადაცემაში. ანჯელინა ჯოლი ჟურნალ ელეს მარტის თვის ნომრის მთავარი გმირი გახდა. ფოტოსესიის გარდა გამოქვეყნდა ჯოლის ინტერვიუც, სადაც ჯოლის სხვადასხვა თემა შეეხო, მათ შორის შვილების აღზრდის საკითხს. მისი თქმით, გოგონებმა ყოველთვის უნდა გააცნობიერონ ვინ არიან და იბრძოლონ სხვებისთვის, რათა მას თავისუფლება აჩუქონ. ამასთან ჯოლი დევბილების თემასაც შეეხო, როგორც თვითონ ამბობს ამ თემის მიმართ, ახალგაზრდობაში აპათიურად იყო განწყობილი, თუმცა დევნილებთან შეხვედრის შემდეგ ამ თემით განსაკუთრებულად დაინტერესდა. როგორც მსახიობი ამბობს, აუცილებელი პრობლემის ძირში ყოველთვის ჩახედვა საჭირო, სწორედ ამ პრობლემების გაცნობიერების შემდეგ დაიწყო მოლაპარაკებები ხელისუფლებასთან, რათა ისინი საბოლოოდ მოეგვარებინა. არაერთი აქტივობა გვახსოვს ანჯელინა ჯოლის სწორედ
კარნავალთა მიმართულებით. ბრაზილიის ქალაქ რიო-დე-ჟანეიროში კარნავალი დაიწყო და 19 თებერვლამდე გაგრძელდება. წლევანდელ კარნავალზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა ქალთა მიმართ ძალადობა გახლავთ გასულ წელს. კარნავალის მანძილზე რიოს პოლიციამ ქალთა წინააღმდეგ ძალადობის შესახებ 2154 შეტყობინება მიიღო. აქტივისტებმა გადაწყვიტეს კარნავალი ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის საშუალებად და ამ თემაზე დისკუსიის წამოსაწევად გამოიყენონ. ისინი კარნავალზე სტიკერებს არიგებენ სხვადასხვა წარწერების, რომელიც ქალთა უფლებებს უსვამს ხაზს. საინტერესო გამოგონების შემდეგ ვინ არის ბოსი? Forbes-მა 14 წლის წინ განსაზღვრა რა არის საჭირო იმისთვის, რომ იყო ძლევამოსილი ქალი. ეკონომიკური ძალაუფლება, გავლენის მოხდენის უნარი თუ ფართო არეალი. ყველაზე გავლენიანი ქალების სიის წევრთა სახელები უცხო არავისთვისაა. ქალები, რომლებიც $1 ბრენდებს ქმნიან, ბაზრებს ამოძრავებენ და ჰუმანიტარული მისიებით პლანეტის გარშემო მოგზაურობენ. მსოფლიოს ყველაზე ძლევამოსილი ქალები. ვნახოთ კესო კაციტაძის სიუჟეტში. ეს ქალბატონი არ გამოირჩევა არც სილამაზით და არც ქარიზმით. ამ ფრიად ორდინალური გარეგნობით ქალბატონმა პოლიტიკაში თავბრუდ ამხობ წარმატებებს მიაღწია. ასე დაახასიათა შპიგელმა Forbes-ის გავლენიან ქალთა სიის პირველი ნომერი. თანამედროვე მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი პირი ანგელა მერკელი, რომელიც გერმანიის პირველი ქალი კანცლერია. მეორე ყველაზე ძლევამოსილი ქალი ბრიტანელი პოლიტიკოსი და მოქმედი 76 პრემიერ-მინისტრი ტერეზა მეია. ქალი, რომელიც გამოირჩევა თამამი განცხადებებითა და გადაწყვეტილებებით. მეი ამბობს, რომ ჭკვიანი და წარმატებული ქალი უნდა ახერხებდეს და ასევე კარგად უნდა გამოიყურებოდეს. ვფიქრობ, პოლიტიკასა და ბიზნესში ჩართული ქალების ერთ-ერთი გამოწვევაა დავრჩეთ ისეთებად, როგორიც ვართ. სრულიად შესაძლებელია იყო ჭკვიანი და ამავდროულად კარგადაც იცვამდე. შეიძლება გქონდეს კარგი კარიერა და თან მოგწონდეს გემოვნებიანი დანისამოსი. Forbes-ის ყველაზე ძლევამოსილ ქალებს შორის მესამე ქალთა უფლებების დამცველი მელინდა გეიტსია. მსოფლიოს ყველაზე მდიდარი ადამიანის ბილ გეიტსის მეუღლე ეკონომიკაში ქალის როლზე, ქველმოქმედებასა და მსოფლიოში საჭირო ცვლილებებზე ხშირად საუბრობს. გეიტსი ასევე $40 მილიარდამდე თანხას ქველმოქმედებაზე მიმართავს. ფიქრობ, ქველმოქმედება მხოლოდ ფულს არ გულისხმობს, ქველმოქმედება რესურსების მსოფლიოს სასარგებლოდ გამოყენებაა. როდესაც ინვესტირებას ქალებში ვახდენთ, ჩვენ ამით ინვესტირებას ვახორციელებთ ადამიანებში, რომლებიც მომავალში განახორციელებენ იგივე ქმედებას სხვებში. თუ გლობალური ცვლილებები გინდათ, დაიწყეთ სოფლებით. მიეცით ქალებს განათლება და ისინი შეცვლიან მსოფლიოს. თუ რატომაა ჩვენ შორის ასე ცოტა მმართველი ქალი ამ კითხვაზე Forbes-ის სიის მეოთხე ყველაზე ძლევამოსილი ქალი, Facebook-ის მთავარი ოპერაციული დირექტორი და ამერიკის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ქალბატონი, შერილ სენდბერგი კი პასუხებთ. 2018 წლის მონაცემებით სენდბერგის შემოსავალი $1.6 მილიარდ შეადგენს. ქალები ვერ აფასებენ საკუთარ შესაძლებლობებს და არ იცავენ საკუთარ ინტერესებს სამსახურში. კაცები კარიერულ წარმატებას მხოლოდ საკუთარ თავს აწერენ, ხოლო ქალები წარმატებას ხშირ შემთხვევაში სხვა ფაქტორს მიაწერენ ხოლმე. გაინტერესებთ, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ არავის აწინაურებენ თუ თვითონ არ თვლის რომ იმსახურებს ამ წარმატებას. მეხუთე ადგილზე კი საავტომობილო ინდუსტრიის ისტორიაში პირველი ხელმძღვანელი ქალი, ამერიკული General Motors-ის აღმასრულებელი დირექტორი მერი ბარაა, რომელიც საავტომობილო კომპანიებს შორის ყველაზე მაღალანაზღაურებადი მმართველია. ბოლო მონაცემებით მისი აქტივები $22.6 მილიარდია. Forbes-ის ყველაზე ძლევამოსილი ქალების სიაში ასევე არიან YouTube-ის აღმასრულებელი დირექტორი Susan Wojcicki, Abigail Johnson-ი, Finetly Investment-ის აღმასრულებელი დირექტორი, Christine Lagarde-ის საერთაშორისო სავალუტო ფონდის მმართველი დირექტორი, ანა პატრისია ბოტინი, ბანკო სენტენდერის მმართველი და ჯინი რომეტი, კომპანია IBM-ის აღმასრულებელი დირექტორი. გარდა იმისა, რომ სიაში ნახსენები ქალები წარმატებით მართავენ მსოფლიოს წამყვან კომპანიებს, ამასთან ერთად მართავენ ან უშუალო გავლენას ახდენენ 3 მილიარდზე მეტ ადამიანსა და $51 ტრილიონ. მათი პირადი ქონება კი ჯამში $97 მილიარდ აჭარბებს. There is always something better out there if you're willing to work for it. Then we must work like never before. ასოცირებული პროფესორი, მკვლევარი, ევროპის დერმატოლოგთა ასოციაციის წევრი, ამერიკის დერმატოლოგთა აკადემიის წევრი, პროფესიონალური და სასარგებლო ნარატივით მნიშვნელოვან საკითხებზე ორშაბათის გადაცემაში საუბრობს პედიატრ დერმატოლოგთა ასოციაციის პრეზიდენტი ქეთევან ხიშტოვანი. დღეს ჩვენი სტუმარია, არაჩვეულებრივი ქეთევანი ამშვენებს ჩვენ სტუდიას. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში. ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან პროფესიულ გზაზე უნდა ვისაუბროთ. ქეთევან, არ ვიცი ამდენი როგორ მოასწარეთ ამ ასაკში, მაგრამ ძალიან ბევრი საინტერესო და მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი აქცენტი გამოიკვეთა თქვენს პროფესიულ გზაზე, რომლის განხილვასაც ახლა შევეცდები მოვასწრო ცხადია ქალების ნარატივის ამ მცირე ხანში. სამუშაო გამოცდილება, როგორც უკვე აღნიშნე, ვრცელი და საინტერესო პროფესიული გზა. რამდენიმე კლინიკაში ერთდროულად მუშაობთ თანამავდროულად. პროცესი არის დამტვირთველი, ცხადია, მაგრამ ახერხებთ განტვირთვასაც, როგორც უკვე ეთერს გარეთ აღნიშნეთ. ამაზე შევეხებით. როგორ მოხდით დერმატოლოგიაში? პირველი ნაბიჯები გავიხსენოთ თქვენი არჩევანის. დერმატოლოგიაში მოხვედრა განაპირობა ჩემმა ურთიერთობებმა სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებთან, განაპირობა ოჯახის ჩართულობა ამ სფეროში და მაინტერესებდა ყოველთვის. იყო წინააღმდეგობა ოჯახის წევრების მიმართ, არ იყო დაინტერესება, რომ მე გავყოლოდი მედიცინას, მაგრამ ჩემი ინტერესი ამ სფეროს მიმართ მაინც გაიმარჯვა, ჩემი ინტერესება. გაღვივდა ეტაპობრივად და გადაწყვეტილიყავი ამ სფეროში, თუმცა მხოლოდ ეს სფერო არ მოიცავს ჩემს ცხოვრებას, არის ბევრი სხვა, რომელსაც ასევე შევეხებით დღეს ცხადია. საერთაშორისო განათლებამ რა მოგიტანათ? ქეთი, ეს არის საინტერესო და რა ინოვაცია ჩამოიტანეთ საქართველოში? რამდენად მნიშვნელოვანია საერთაშორისო განათლების მიღება? საერთაშორისო განათლება იმ კუთხით, რომ იყო უფრო თავდაჯერებული, უფრო მეტი მისცა შენს ქვეყანას ურთიერთობებისთვის გჭირდება და გჭირდება არა მხოლოდ იმისთვის, რომ ყოველთვის განვითარდე. განვითარდე ეტაპობრივად, ანუ საერთაშორისო განათლება არ გულისხმობს იმას, რომ დარჩე იქ იმ ეტაპზე და აღარ განავითარა რამე სხვა სულები. ამიტომ და ბევრი ბენეფიტიც ჩამოიტანეთ საქართველოში. სიახლე, რომელზეც ხართ ორიენტირებული, საომავლო გეგმები და მიზნებიც ბევრია, რომელსაც ეტაპობრივად განვიხილავთ ასევე ჩვენს გადაცემაში. ევროპის დერმატოლოგთა ასოციაციის წევრი ხართ, როგორც აღნიშნე, ამერიკის დერმატოლოგთა აკადემიის წევრიც და რა ტენდენციები დაინერგა საზღვრებს გარეთ? ამაზე მინდა გავამახვილოთ ყურადღება ქეთი და არის თუ არა პედიატრ დერმატოლოგთა მხარე, სწორედ ეს მიმართულება მედიცინის ჩვენი ძლიერი მხარე საქართველოში. პედიატრული დერმატოლოგიის განვითარებას ამ ეტაპზე ვგეგმავთ და იგეგმება შეხვედრები, არის მიზნები, გეგმები იმისთვის, რომ ეს განვითარდეს. გაზაფხულის პერიოდში, დაახლოებით აპრილის თვეში გვექნება პრეზენტაცია ამ პედიატრული დერმატოლოგიის ასოციაციის, რომელიც ჩამოყალიბდა ახლახან საქართველოში და ეს მოიცავს ბევრი სხვადასხვა დარგის ექიმების ერთად მუშაობას, ერთმანეთში ინტერაქციას იმისთვის, რომ იყოს მომავალში განვითარებული არა მხოლოდ პედიატრია, არა მხოლოდ დერმატოლოგია, სრულად მოხდეს ექიმების ინტერაქცია და სფეროს წამოწევა. ჟურნალის გამოცემას გეგმავთ ასევე გაზაფხულზე პრეზენტაციის დროს? ჟურნალის გამოცემას, სანამ ჟურნალზე გადავიდე და ვიტყოდი იმას, რომ პედიატრული დერმატოლოგიის საქართველოს ასოციაციის ჩამოყალიბებამდე იყო შეხვედრები ევროპის პედიატრული დერმატოლოგიის ასოციაციასთან. ეს შეხვედრები იყო კონსტრუქციული, რაც შექმნა პლატფორმა იმისი, რომ განვითარებულიყო შემდგომ მსგავსი ნაბიჯები საქართველოს პედიატრიული დერმატოლოგიის ასოციაციის განვითარებისთვის კი. ჟურნალი ძალიან სასარგებლო იქნება და საიტი ამავდროულად. ამაზეც მინდა დავიკვეხნი, რომ ეს იქნება პირველი სამედიცინო ჟურნალი, მაგრამ იქნება ჟურნალი, რომელიც შეეხება ბავშვებს, გაუზიარებთ ჩვენს გამოცდილებებს, სხვადასხვა დარგის ექიმების რჩევები იქნება მშობლებისთვის, მომხმარებლებისთვის, ბავშვებისთვის და ზოგადად საინტერესო იქნება და სასარგებლო რაც მთავარია. ქეთი, საიტია ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, იქ იქნება ჩართულობა სხვადასხვა ექიმების, ასევე იქნება სრულიად უფასო მომხმარებლისთვის იმ რჩევების თვალსაზრისითაა სწორედ სასარგებლო, რომელსაც მიიღებს საიტის მეშვეობით. საიტზე იქნება ყოველ პედიატრიული დერმატოლოგიური დაავადებები განხილული, იქნება ასევე ბლოგი, რომელიც დაინტერესებული იქნებიან მშობლები, ამით იქნება ასევე სხვადასხვა აქტუალურ საკითხებზე განხილული თემები და იქნება პირველი სოციალური ჩატი გაწევრიანებულ ექიმებს შორის. ასევე ისევ დავაკონკრეტებ, რომ არ იქნება მხოლოდ დერმატოლოგები და პედიატრები ჩართული ამ სფეროში, იქნებიან სხვადასხვა დარგის წარმომადგენლები, რომელთაც ყველა შეხება აქვს ბავშვებთან. იქნება სოციალური ჩატი კონსილიუმის სახით და ერთად გადაწყდება საერთო პაციენტის მდგომარეობა და სტრატეგიები. კიდევ ამ საიტსაც ველოდებით გაზაფხულზე, ხო? ყველა სიახლე ერთდროულად იქნება გაზაფხულზე. როცა ბუნება იღვიძებს და როცა არაჩვეულებრივ განწყობაზე ვართ, ცხადია? კეთი, რა ჩივილებით მოგმართავენ ძირითადად და ხშირია თუ არა საქართველოში ბავშვთა დერმატოლოგიური პრობლემები? ბავშვთა დერმატოლოგიური პრობლემები საკმაოდ ხშირია და ესეთ ჩივილებს
კონკრეტულად ვერ დავაკონკრეტებ. განსაკუთრებული მახასიათებლები ესე არ არის, უბრალოდ დაკავშირებულია სეზონურობასთან. ანუ გაზაფხულზე უფრო მეტია სხვა დაავადება, შემოდგომაზე სხვა პრობლემები გვახსენებს თავს, ზაფხულში სეზონი აქვს მაინც დაავადება. დიახ, სეზონურობასთან დაკავშირებით კი, მაგრამ აი ესე კონკრეტულად რა ვთქვა, რომ ესე მოდის აკნე, მოდის უფრო ფსორიაზმი, აი ესე ვერ დავაკონკრეტებ. კეთი, პროფესიონალი ექიმი, დიდი გამოცდილებით უკვე სამუშაო გზით, რომელიც როგორც საუბრის საწყისში აღნიშნა, მიუხედავად პატარა ასაკისა, ძალიან თამამად დაძლიათ და ძალიან ბევრ მიმართულებას შეეხეთ თქვენ სფეროში და ძალიან ბევრი გამარჯვებაც მოიპოვეთ, ჩამოიტანეთ საქართველოში და აგრძელებთ პროფესიულ მუშაობას სწორედ საქართველოში. ეს არის მნიშვნელოვანი. თუმცა თამაშობდით სპექტაკლებში, ესეც უნდა აღნიშნო და ფილმშიც გადაგიღეს რამდენიმე წლის წინ თუ არ ვცდები, ხო? ფილმი კანის კინოფესტივალზეც იყო ნომინირებული, მეგობრებო, ასეა, სამსახიობო კარიერის და მედიცინის სინთეზი მაინტერესებს თქვენ შემთხვევაში, რომ არ გკითხოთ არ შეიძლება. სამსახიობო კარიერა რა საკმაოდ საინტერესო აღმოჩნდა, იყო სასიამოვნო, იყო საინტერესო, იყო დამღლელიც, მაგრამ მაინც მედიცინა გადაწონა. იმიტომ თვლი რა ყველაფერს ასე აკეთებ, ვერ ჭირდება დრო, ენერგია, ენთუზიაზმი და მაქსიმალური ჩართულობა და ორივეს ერთად სამწუხაროდ. თუმცა სამსახიობო კარიერის მართვის დროს აბსოლუტურად კომფორტულად გრძნობდით თავს, ხომ ასე? აბსოლუტურად კომფორტულად. დაუბრუნდებოდით რამდენიმე ხნით განწვრთვის თვალსაზრისით და შემდეგ ის სამედიცინო სფეროდან არტში, არტიდან ისევ სამედიცინოში არ გამოვრიცხავ. მისგან ყველაფერი მოსალოდნელია. სამომავლოდ შესაძლოა არტის რომელიმე სხვა მიმართულებაც ვნახოთ კეთის შემთხვევაში, მხატვრობა მათ შორის. რა არის თქვენი სამომავლო მიზნები უკვე თქვენს პროფესიაში? სამომავლო მიზნებს შევეხები ასოციაციიდან გამომდინარე ვიტყვი, გვაქვს სამომავლო გეგმები, რომ ჩატარდეს საქართველოში ევროპის და სხვადასხვა საერთაშორისო კონფერენციები, მოხდეს საქართველოს ცნობადობის გაზრდა სამედიცინო საერთაშორისო რუქაზე და ასოციაციის ფარგლებში მოვახდინოთ რეგიონალური გასვლები, მოვახდინოთ ასევე უფასო კონსულტაციები გარკვეულ დღეებთან დაკავშირებით და ასევე იქნეს გამოყენებული ეს საერთაშორისო ჩართულობით ის სპა პროცედურები და კონდეს შესაბამისი დანიშნულებები და იქნეს გამოყენებული საერთაშორისო მასშტაბებისთვის. სასიამოვნო სასარგებლოსთან ერთად. სასიამოვნო სასარგებლოსთან. უღმესი მადლობა, კეთი, მოგზაურობისთვის გადაცემაში ქალების ნარატივი. მე ვიმედოვნებ, რომ ჩვენი თანამშრომლობა გაგრძელდება. ყველა სიახლეს, რომელიც ახლა ექსკლუზიურად დავაანონსეთ ქალების ნარატივში, მოვიკითხავთ და შედეგებზეც ორიენტირდებით. კეთევა ხიშტოვანი, პედიატრ დერმატოლოგთა ასოციაციის პრეზიდენტი და კიდევ სხვა მრავალი რეგალიის უმცრობელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. ასეთი იყო ორშაბათის ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს სამშაბათს ზუსტად 11 საათზე, მორიგი აქტუალური და მნიშვნელოვანი თემებით. საინტერესო ორშაბათს გისურვებთ. საქართველოში თურქეთის ახალი ელჩის პირველი ინტერვიუ საქმის კურსის მაყურებლებისთვის. ფატმა სერენიაზგანი ორ ქვეყანას შორის სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობების დეტალებზე ელენე ჩომახიძესთან ინტერვიუში. რა თანხა დაიხარჯა სოციალურად დაუცველთა ქრონიკული დაავადებების მედიკამენტებით უზრუნველყოფაზე. ერთლარად ხელმისაწვდომი სამკურნალო პრეპარატების პროგრამის შედეგები. საქმის კურსის სტუდიაში საკუთარი ანალიზით ევროპული საქართველოდან ზურაბ ჭიაბერაშვილი. ქართული ოცნებიდან აკაკი ძოიძე. პარლამენტმა სამშენებლო კოდექსის განხილვა დაიწყო, საქმის კურსმა კი მისი მონიტორინგი. რამ შეუშალა ხელისუფლებას ხელი 2 წლის წინ ინიცირებული კანონპროექტის დამტკიცებაში. რა ელოდება ბიზნესს ახალი წესებით. დაელოდეთ მთავარ ეკონომიკურ და ბიზნეს სიახლეებს საქმის კურსისგან TV პირველზე.
გადაცემის სპონსორია ფრეგო. გონივრული გადაწყვეტილება თქვენი ავტომობილისთვის. გადაცემის სპონსორია როსალი. როსალი. ნატურალური ბელგიური შოკოლადი. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. სიკვდილის სტატისტიკა. ბოლო 13 თვე 44 გარდაცვლილი და 66 დაშავებული. აქედან მშენებლობაზე 20 დაღუპული და 22 დაშავებული. ბოლო შემთხვევა რამდენიმე დღის წინ მოხდა. თბილისში შვანიას ქუჩაზე მშენებარე კორპუსიდან ადამიანი გადმოვარდა. 26 წლის მამაკაცი ადგილზე გარდაიცვალა. სოფელი რუხი, მშენებარე საავადმყოფოში სარემონტო სამუშაოების დროს მამაკაცი დაიღუპა. თბილისი, სარემონტო სამუშაოების დროს სატვირთო ამწე ამოყირავდა, ერთი მუშა გარდაიცვალა. თემქაზე მშენებარე ობიექტიდან მუშა გადმოვარდა. ექიმებმა მისი გადარჩენა ვერ მოახერხეს. გარდაცვლილი 27 წლის მამაკაცია. სამუშაო ადგილზე დაღუპული ადამიანები. ტრაგიკული ისტორიების სერია. ჩვენ სტუდიაში მოდიან ადამიანები, რომელთაც ოჯახის წევრები სამუშაო ადგილზე დაკარგეს. რა იცვლება იმ დროს, როცა ქვეყანა გარდაცვლილებს ითვლის. ვინ იღებს პასუხისმგებლობას? ადამიანები იღუპებიან და ხელისუფლების რეაგირება არის ნული. ახალი წელი დაიწყო და მესამე მუშა უკვე გარდაიცვალა სამუშაო ადგილზე. ეს არ არის უბედური შემთხვევების საწარმო ადგილებს, ეს არის მკვლელობები. შრომის უსაფრთხოება, როგორ უნდა შეიცვალოს რეალობა. დღეს საღამოს 8-ზე ფართო დისკუსია ხალხის პოლიტიკაში. 2 საათი პირდაპირ ეთერში. სიკვდილი სამუშაო ადგილზე. რამე გაწყდა? ვერ გეტყვით, არ ვიცით, არ ვიცით. გადაცემას წარმოგიდგენთ აჭარა.net. გადაცემის სპონსორია